გიორგი ბარამიძე კი საგარეო საქმეთა მინისტრის უკვე ყოფილმა მოადგილემ თორნიკე გორდაძემ შეცვალა ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში ახალი სახელმწიფო მინისტრი თანამშრომლებს პრემიერმა ვანო ერაბიშვილმა წარუდგინა. გიორგი ბარამიძეს, რომელმაც დაკავებული თანამდებობა 1 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობის მიზნით დატოვა, პრემიერ მინისტრმა გაწეული საქმიანობისთვის მადლობა გადაუხადა, ხოლო ახალ მინისტრს მომავალ საქმიანობაში წარმატება უსურვა. გიორგი ბარამიძე ნაციონალური მოძრაობის ბათუმის მაჟორიტარობის კანდიდატად დასახელდა.